რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი პაატა ჯიბლაძე გამოჩნდა. ჯიბლაძის საცხოვრებელ ბინასთან ჩვენი კორესპონდენტი თამთა გაზაშვილი იმყოფება და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. თამთა, სად იმყოფებოდა გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი? გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი მამუკა ჯიბლაძე ახლა სახლში იმყოფება და ძინავს, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ყოფილი მათემატიკოსი, 52 წლის მათემატიკოსი, სახლში გუშინ გვიან ღამით დაბრუნდა. რა არის, რა იყო მისი ერთკვირიანი გაუჩინარების მიზეზი, ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია, რადგან პირადად მასთან გასაუბრება ჩვენ ვერ შევძელი, თუმცა ის, რომ ის ახლა სახლში იმყოფება და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია, მისი ოჯახის წევრები გვიდასტურებენ. თუ ვერაფერს არ გეტყვით, მე 10 სამი ვარ და გამოჩნდა და ახლა ძინავს. დიდი მადლობა. ჯანმრთელობის მდგომარეობა კარგი. და მიზეზი რატომ მოგა? უი, მე რა ვიცი, მე არაფერი არ ვიცი, ახლა არც არის ამაზე ლაპარაკი. და ვიცი, არაფერი არ ვიცი. ჩვენ ვიხარია ის, რომ მოვიდა. შეგახსენებთ, რომ მამუკა ჯიბლაძე 11 ივნის 14 საათზე სახლიდან გავიდა და მას შემდეგ აღარ დაბრუნებულა. ერთადერთი ინფორმაცია მის შესახებ გუშინ გავრცელდა, როდესაც სასტუმრო Holiday Inn-ის ვიდეო კამერებმა სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე ის დააფიქსირა. თავად მამუკა ჯიბლაძე მოსწავლეთა კომპიუტერზე ადაპტირებული საატესტატო გამოცდების ალგორითმის ავტორი არის. მან გამოცდების ეროვნული ცენტრი მაიამი მინაშვილის გათავისუფლების შემდეგ პროტესტის ნიშნა დატოვა. მის გაუჩინარებასთან დაკავშირებით რამდენიმე ვერსია გავრცელდა, თუმცა აქედან რომელია რეალური, მოგვიანებით თავად მამუკა ჯიბლაძეს განგავიგებთ. მადლობა თამთა, პირდაპირ ეთერში თამთა გაზაშვილი საუბრობდა.